მოგესალმებით, მე ვარ ლევანი თანდილაშვილი, ბლოგერი, ჟურნალისტი, სპორტული საკვები დანამატების და ინტერნეტ ჟურნალისტი, ათლეჟის დამფუძნებელი და მენეჯერი. ამოვედი ვარკეთილის მეტროდან, რომელიც ამ ხეებთან მდებარეობს და დაახლოებით 300 მეტრაში არის ძალიან კარგი დარბაზი პრო ფიტნესი, სადაც უნდა ვივარჯიშო და თქვენც გირჩევთ, იაროთ, იყოთ კარგ ფორმაში, ვიყოთ მხნედ და ენერგიულად, ასე რომ წავედით. ავიდეთ ეხლა დარბაზში. ამოვედი მეორე სართულზე, სადაც დარბაზი მდებარეობს. ეხლა დაგვათვალიერებინებ და შემდეგ ვივარჯიშებ. კროსფიტისთვის და გაწელობისთვის პატარა სივრცე, სარბენი ბილიკები, ასევე ველოსიპედები, ფეხის ვარჯიშებისთვის ტრენაჟორები. გადავიდეთ უკვე ძალისმიერი განყოფილებისკენ, სადაც გვაქვს სმიტის ორი ტრენაჟორი. აქ გავაკეთებთ ჩაჯდომებს ფეხების განვითარებისთვის. აქ უკვე გვაქვს ჰანტელების სივრცე, სხვადასხვა დასაწოლები და ჟიმის გასაკეთებლად ძალიან ბევრი დასაწოლი. ასე რომ შეგვიძლია გავაკეთოთ სხვადასხვა ვარჯიშები და ვივარჯიშოთ, განვავითაროთ ჩვენი სხეული პრო ფიტნესში. ვისიამოვნო დღეს, ძალიან კარგად ვივარჯიშე, ასე რომ გემშვიდობებით დროებით.